2018 წელს ჩვენ ამოვედით ლისზე, მერვე კლასი გავავსეთ, დავახლოვდით იქვე. დრო მოვიდა, ვიმღეროთ ჩვენ გადარეულ კლასზე, მეგობრობით, ჩხუბებით და ფლოტისტებით სავსე. ანდრესმა, გაგვიგდო, ჭკუასელი, სალომე. ნოდომ, მიშომ, მარიამმა, თავისით კი დაგვტოვეს. სოკო, მეცხრე, კლასში კედლებს თავით როცა ტეხავდა, დამიანე ველოტურებს რეკორდულად ხურავდა. ქეთუსისა თემუკა კლასის outcast-ები, Sony-ს ნაუშნიკებში ვეღარ გაეკარებით. ლიზი ზაქრომიტოებო იუსუფელში დაგვეკარგა. ჯონას მაკი საოცარი რეფესლები დაგვანახა. გულაობა როცა გვინდა ჩვენ ვიმართავთ ტეკლას, ნუცას ხელში ყველა მასწავლებო მაგარეკა. საფიას დაბადების დღეზე შევეკარით ყველა. ხუთი წელი მოგონებები წავსე. მილიარდ ჩამოვარდნია წლებია. ქარაზანა ჩვენი კლასის ცნობილი შეფია. რამე გაინტერესებთ? კითხეთ ნიკიპედიას. რამიშვილის ჩათაში ვაფლები ძალიან ბევრია. ფოტოგრაფი პრეზიდენტი ჩვენი კიწი ბახტაძე. პანიკებში როვარდება კლასის ყოველ ამბავზე. ნატაშკა ოფისის დომას ნელ-ნელა ეჩვევა. გამოვლინდა პლაგიატის რეკორდული შემთხვევა. ლისი და მოტასაობსე ლენე ყავით ხელში. არ გაუმაზოს გარეთგასვლა წვიმაში თუ მზეში. ალექსიძე მასწავლებლეთ ნადებატობს კლასში. აჩის ფსიქიატრი უნდა მალე დაბალ ფასში. ნიკო ენო ქადათაზო გაზაობენ ლისზე. ხონელა და ანდრია ვოლც იძახებენ ისევ. ხუთი წელი მოგონებები წავსე. ბოლოს ნაის ხომ გამუგეთ ერთმანეთს. ვიცნობ როგორც კონფლიქტურებს ყველაზე. ძალად მოხვალ მაინც ვერ ჩაგვანაცვლეთ. ხუთი წელი ვერ ვასწავლეთ ქართული. ყველა საუბრის მერე girl ვარი პასუხი. ციციზაზა ანალეჟე ამერიკებს ჩამოშოდნენ. გოგორა და ქილიპთარი მთავაროლებს თამაშობდნენ. ნიკა დევი გოგოლაძე ჩვენი კლასის რაგბისტი. მეხუთ დღემდე აგვიანებს ვერ ისწავლა განრიგი. ლიზი ებრალიძე აშენებდა რაკეტებს. ზუკა კარში ნოიერი ვიცეივებს აკეთებს. ფართიებზე უბერავენ მოძმანა და დიტო. ლევანჩო და თოკო შეუერთდებიან თვითონ. ყველო არ ჩართულა კლასის არცეთ აქტივობაში. თაუბერიძე თავს იჩენს ლინგვისტიკის სოდნაში. თედო შაურმა შეჩამს და გააკეთებს სალტოს. ჯენტის კამი დავარდება გაკვეთილზე გვართობს. ჩუბიკა კლასის დროს ულატარებს დერეფანში. ანასტასია ყოველთვე მიდის ევროპაში. ქეთი მერტი წლის მერე ძლივს აიღო პრავა. მარიშა მორიგი გლოვოს ძღოლი გაიტანა. სუანანოს იმეძევად მე მიმართა სხვას. ტესტების ოს გოხმარება გვეჩი უდგას კას. დერეფანში მოტასაობს ესალმება ყველოს. ბერო ყველას თან იპოვის საერთო ენას. ნატუკა და ნიტად განან დონატების რიგში. ნანუკას პენალიც უნდა მოხდეს კლასის ჰემში. ჩვენ გადმოსვლისთანავე შეგვაყვარა თავი. ირიშკას გაკვეთილზე არ ეხუჭება თვალი. პროექტებში გვეხმარება ინჟინერი დაჩი. ნოზას ნანახია ყველა ჩემპიონთა ლიგის მატჩი. ჩინჩალა მხო დაგვიდგა ბოლოს არის ცეკვა. კლასში ყველაზე გრძელია კალანდაძის თემა. ლიზუ მაშო ყოველთვე იღებავენ თმებს. ბარბარე მთელი წელი სანაპიროზე წევს. ლობჟანიძე ყოველ დღე ბოშაქალზე ცეკვავს. ვაში სალტოებს აკეთებს თავბრისარი ლეძავს. ბარბარას და კატოს მაინც შეეტენათ პრეფექტობა. სავა კოკილასთან თამაშავი მთელი დღე ერთობა. მივეჩვიე თოკოები სასწრაფოთი წაყვანას. ხათუნას არ გამოდის თემოქიქავას ატანა. თამუნა ლებანიძე კლასში ჩუმად გვეჭდა. ნინის ფარტის მერე მოკლებჩილები შერჩა. შელო სკოლას ამთავრებს 25 წლის. დაჟე ბაბუს ლექსიკონზე მთელი სკოლა ზის. კლასში ყოველას თავი მაგიდაზე ჰაიკნესი თუ პალიშია არ ვიცი ჩვენ დავიღალეთ არა მას რა მძინავს ყველაფერი დავინახე აქეთ ყურში უფრო მეც მისთორე კი არ დავიმალ ფართი ხო არ მოგვეხოდა ნახეთ რა სახლია მაგედა ხო გამოგვაგდეს მერე ვისი ბრალია ყველა გულაობის მერე ყველა ვიხდი ჯარიმას აუ კაი აქ რომ მომარწყი ლინგვისტები სახიობები ხატრები რეჟისორები ცეკვები მუსიკოსები ერთგანან ფიზიკოსები არ არსებობს გადაუჭრელი პრობლემა ამ კლასში შევერნახა ვერფეროვნებას ბოლოსარია
შეიტანეს მისია AAT ერთ კვირაში დახურეთ შემდეგი უცებ ქენი დავიფეთქეთ მერე ხელები და რომ მოვიგეთ ლეგალურად გვეგეთქვით მები ტრევები ცემები ძველი თბილისის ფერები სიმბოლურად გაჩვენეთ თქვენ სხვადასხვა თემები მართალია ჩვენ კი ყველა მოვიშალეთ ნერვები მაგრამ თავარია მაინც დავდოთ შედეგი ეს დღე იყო ნიშანის დის გამოდით წამოდით უშეგეშინდება მტრის მიუხედავად ყველაფრისა ჩვენ წავედით წინ და ეს ყველაფერი იყო დაგვირგვინება წლის